ალკოჰოლი. ალკოჰოლი მხოლოდ სმის სურვილი არ არის. ეს არის სურვილი გათიშო ფიქრები. გაიქცე ცოტა ხნით. არ გრძნობ იმას, რაც შიგნით შენი ხმები გეჩუჩულება. და თუ ხშირად სვამ მარტო სახლში, ან იმისთვის, რომ მოიწმინდო შფოთვა, ეს უკვე აღარ არის დასვენება, ეს არის ტკივილის მექანიკური დაწვრილება. დრო გადის და ვეღარ იმახსოვრებ, როგორია ფხიზელი სიმშვიდე. ვერც ურთიერთობას აჩერებ, ვერც საქმეს და ვერც შენს მიზანს. შენ არ ხარ სუსტი, შენ ეძებ გამოსავლას, მაგრამ არასწორი გზით. და ახლა ამას შენ როცა უსმენ, შენი ხმა უკვე იღვიძებს, ხმა რომელიც გეუბნება, შესაძლებელია ხიზლადაც მშვიდად ყოფნა. მოდი დავიწყოთ აქედან. ეს არ არის სირცხვილი, რომ შენ ახლა გინდა დაბრუნება შენ თავთან. პირველი კონსულტაცია უფასოა შენთვის. მზად ხარ ცვლილებისთვის და ტრანსფორმაციისთვის. შენ ერთი გადაწყვეტილებაშია შენი მომავალი. შენი გარდასახვა შენს ერთ გადაწყვეტილებაშია, ასე რომ არ დაჩერდე, იმიტომ რომ ჩვენც შენ ადგილას ვიყავით და ჩვენ დღეს აქ ვართ. ჩვენ დღეს ვართ თავისუფალი ალკოჰოლისგან, სიგარეტისგან, მარიხუანისგან და ყველა იმ ნარკოტიკის საშუალებისგან, რომელმაც ჩვენც ერთ დროს დაგვინგრია ცხოვრება და ჩვენ დღეს გადაწყვეტილება მივიღეთ, რომ არ მივცემთ ჩვენ საკუთარ თავს, ჩვენს ხელებს, ჩვენს ტვინს იმ გადაწყვეტილებას, რომელი გადაწყვეტილებაც ჯოჯოხეთში გვამყოფებს, ასე რომ შენ შეგიძლია ეხლა მიიღო სწორი გადაწყვეტილება და ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი. გადააზიარე ეს ვიდეო და გაუზიარე შენ ადამიანებს, ვისაც სჭირდება ჩვენი დახმარება, იმიტომ რომ ძალა ერთობაშია და ჩვენ გავიმარჯვებთ.